რატო უნდა ავიღო მწვანე პასპორტი? მე მაქვს გადასარევი იმუნიტეტი, არ ვაპირებ აცრას, მე არა ვარ ანტივაქსერი, მაგრამ აცრასაც არ ვაპირებ. გამოდის რომ ჩემთვის საზღვარგარეთ წასვლა, რესტორანში შესვლა და ასე შემდეგ დაკეტილია, ხო? ამიტომ არ მივესალმები. რა უნდა ვიფიქრო შილო? ძალიან კარგია. ასაღები მაქვს მე. არასწორია ჩემი აზრით ეს ყოველ დამოუკიდებლად თუ მიიღოს ეს გადაწყვეტილება ყველამ და ეს იძულებითი გამოდის, ასე ვთქვათ. ხოთა მეკეთ არ ვეთანხმები. ყველაფრის მომხრევა რაც პანდემიას შეზღუდავს. არ შეიძლება ხო იცით რა ხდება ევროპაში? მე მგონია ესე უნდა იყოს როგორც ევროპაში, არ შეიძლება. კარგია, კარგი, აუცილებელია. არ ვიცი, ვერაფერს გეტყვით. ჩემი აზრით, ანუ COVID პასპორტი არაფერ შუაში არა ადამიანებს შეგნება უნდა ქონდეთ იმისა, რომ უნდა აიცნან და ერთმანეთის ჯანმრთელობაზე იზრუნონ. და ეს უბრალოდ უფრო მეტად დაავადებულებთ ადამიანებს და მიხვდებიან, რომ თავიანთი სიცოცხლე ძალიან მნიშვნელოვანია ერთმანეთისათვის.